Ахали амба би социалура даутселептан стумробас განაგრძობს. Амджерат ჩვენი გადამღები ჯგუფი სოფელ ართანაში იმყოფებოდა. Როგორც ცხოვრობს 77 წლის მოხუცი, რომელსაც სახლის სახურავი ჩამოენგრა და ახლა თავს ერთ პატარა ოთახს აფარებს. მარია შუღაშვილი მოგითხრობთ. 77 წლის ლამარა მამუკაშვილი შვილთან ერთად ნახევრად ჩამონგრეულ სახლის ერთ პატარა ოთახში ცხოვრობს. Როგორც თავად ამბობს, სახლის სიძველის გამო დაენგრა. Მის აღდგენას კი სოციალურად დაუცველის მცირე შემოსავლით ვერ ახერხებს. კაი ცხოვრება კი მინდა, მე კი არაფერს აღარ შევესწროვი, მაგრამ სახლი რო წინა წყალი ჩამოდის, გინდა შემოვბრძანდი და ნახეთ. მაღლიდან სულ დაბლა ჩამოიზა მთელი აი კოჭები და რამეში გინდა. სულ დამპალია. ისი მთლიანად ჩამოწვევა. Сахли ма интересებსო, сахли ქონეთ მე რომ მოუყვდები თუ. Социалურად დაუცველი მოხუცი ქალბატონის ყოველთვიური შემოსავალი 180 ლარში ადგენს. მიუშევარია მისი შვილიც, როგორც ლამარა მამუკაშვილი ამბობს, პენსია და სოციალური დახმარება იმდენად მცირეა, რომ ხშირად წამლებისთვისაც არ ყოფნის. თითქოს ვეღარ ვიცოცხლე. გულით დაავადებული ვარ. Ყველაფერი და აი ეს თეძო ამოარდნილი მთლიანად და ვეღარ დავდივარ. ვერ ამუშავებ. აი მიძლია. როგორც დავიხრები, თვალები რომბივით მიხდება. მე კლინიკური სიკვდილი მქონდა, თბილისში ვიცექი. რამთენჯერ და გადავჭი. რავი, სიკვდილი არ მიწერი, არც აკვდები და თუა თავა. რავიცი მე. Деки мамы тхе клиникури сикрили, кудари замиге, кудари сунтлианат. Да укуйдат хекимებსაც, ექთნებს გოგუებს უყოლას. გაგაცოცხლეთ, გაგაცოცხლეთ. მე ვარ. კეთილი ადამიანების იმედით აგრძელებს ცხოვრებას ლამარა მამუკაშვილი და სჯერა, რომ აუცილებლად გამოჩნდება გულისხმიერი ადამიანი, რომელიც გულთან მიდას მისი ოჯახის მძიმე მდგომარეობას და დახმარების ხელს გაუწვდის.